ასე შემდეგ იქნება. მოკლედ ხვდებით. ეხა ბავშვები ვიკრიბებით. დაახლოებით 9 საათია საქართველოში და თბილისში. ნელ-ნელა მოდიან, აგვიანებენ, იმიტომ რომ 8 საათზე უნდა გასულიყო უკვე ავტობუსი, თუმცა რაღაც მიზეზების გამო აგვიანებენ. მოკლედ შევხვდებით ერთმანეთს კახეთში. სვავ რომელია, მაგრამ გამწარებულზე დავლევ რა მე ახლა ვიღაც კი რაღაცაზე გამწარებ ხოდა მე მაგრა გამოუთრები მე დამეწება ბელაეგარია ჩკა და აი საერთოდ ჩავარდები იმაში რა ქვია იმას ჰალუცინაციებში და ჰალუცინაციებით მოხვდები თქვენთან კახეთში პირველი გაჩერება ნინო წმინდა შემდეგ აქიდან გავემართებით გიორგი წმინდა ეს არის ერთ-ერთი უძველესი ტაძარი საქართველოში გუმბათოვანი ეწრება ყველაზე პირველ გუმბათოვან ტაძრად მე-6 საუკუნის არის და ნინო წმინდა მეწოდება როცა ნინო წმინდა ნინო გაემართა ცხეთიდან ბოდბეში ამ ადგილზე გაჩერდა და აქ ერთი თვე დაახლოებით იყოფოდა ნაცდავდა ხალხს ახალ მოსასწავლებელს მეგობრებთან ერთად და ბევრი ახალ სასარგებლო ინფორმაციას ვიგებ. ეხა ვიდეოთ გიორგი წმინდაში I see the crystal raindrops fall and the beauty of it all is when the sun comes shining through to make those rainbows in my mind when I think of you sometime and I want to spend some time with you just the two of us we can make it if we try ცოტა შევისვენეთ და დავიძინეთ კიდეც. ბავშვები ერთობიან ესე აპლიკაციაში. ეხლა ვარ სკოლაში. რატო ქვია სიმართლე გითხრა, დიდად ჩემთვის არასოცირდება ეს სიყვარული, მაგრამ ალბათ ვიღაცისთვის ასოცირდებოდა. მოკლედ საინტერესო არის აქ. ხო, და ბავშვებსაც ალბათ მოეწონებათ. თავ
სიყვარულის ქალაქში ხა ემოციები გვაინდა მოსიყვარულეთ რაიმე ისეთი ხო არა ჩვენ მაგალითად ვერ გვქონდა ეს არის სიყვარულის ქალაქში მინდა ვიცი ხო თქვი არა მაცანაკი გური ხორევა Чайко, не гонка.
გოგა პარალონი გამოგიჩნდა გო აი შავი კაცი ვიყავი დიოში და ვისა გაჩნდა მეორე ტრაგედიის ისტორიის ესე იგი ძალიან მაგარი ხამე იყო ალბათ ამას ფერაც ნახავთ გავიყვიძეთ თითქმის ყველა გავიყვიძეთ და ბავშვები კაცებთან არიან Come on.